აუდიო წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. Studia Kotsis, Soko Studios და Diogene Otsiotsis bazaze. Lasha Chartishvili, uakhlesi kartuli teatris tendentsiebi, damkhmare sakhamzvanelo, tavi meore. Ra aris tanamedrove teatri? Profesiul წრეებში ბევრს საუბრობენ თანამედროვე თეატრზე, მის ახალ ფუნქციასა და მისიაზე. Იმაზეც თუ როგორი უნდა იყოს ის 21 საუკუნეში მოგვევლინა ახალი რეალობა, რომელსაც მესამე რეალობას უწოდებენ. Ეს ციფრული სამყაროა. Თეატრშიც დაიბადა მესამე ახალი რეალობა. Სამყარო ვითარდება დინამიკური ტექნიკური პროგრესის გარემოცვაში, რომელსაც მეცნიერები კიბერსივრცეს უწოდებენ. Გლობალიზაციის ეპოქაში წარმოუდგენელია და თითქმის შეუძლებელია იცხოვროთ ცალკე, იზოლირებულად. Planetis sazogadoeba erti da didi ojakhia, ojakhi romlis tsevrebi khasiatdebian ganskhovebuli tvisebebit, ganskhovebuli kulturebit, ganskhovebuli fikrebit, magram mainz erti ojakhia. Am protsesshi teatrs iseve rogorc zogadat kulturas umnishmelovanesi roli ekisreba, rogorc erovnuli identobis gamomkhatvel instruments. Თანამედროვე თეატრშიც ძალაუნებურად დგება ახალი ტექნოლოგიების, არამხოლოდ ტექნიკური, მულტიმედიის და ციფრული საშუალებების ახალი სივრცეების ათვისების დრო. Ამ ეპოქის გარემოცვაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, საჭიროა შესაბამისი რითმი, მოქმედება, მოძრაობა. Ამიტომაც თეატრი ცდილობს ფეხი აუწყოს შექმნილ რეალობას. ტექნოლოგიური პროგრესის მიუხედავად, თეატრი რჩება ცოცხალი კომუნიკაციის ერთადერთ ადგილად, რომელიც მუდმივად საუბრობს ადამიანისათვის აქტუალურ საკითხებზე. Ვინაიდან მისი მიზანი დღესაც სამყაროს გაკეთილშობილება. Ცხოვრების სარკეა, რომელიც ირეკლავს გარშემო არსებულს. Გლობალიზაციის პირობებში თეატრი რჩება იმ ინსტიტუტად, რომელიც არწყვეტს კომუნიკაციას აუდიტორიასთან, კაცობრიობისათვის ამაღელვებელ და ახლობელ თემებზე. Მომავლის თეატრი ალბათ არ იქნება დრამატურგიის თეატრი. Ეს იქნება თეატრი საეთერო ტექსტით, ანტექსტებით, რომლებიც უშუალოდ შექმნილია კონკრეტული სპექტაკლისათვის, რისი ტრადიციაც დიდი ხანია არსებობს სათეატრო ხელოვნებაში. Ეს პროცესი გასული საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს დაიწყო და დღემდე გრძელდება. თანამედროვე თეატრში ტექსტი გადაიქცა მოკლე შეტყობინებად. Დღეს წარმოდგენაში წინა პლანზე ინაცვლებს ვიზუალური ემოციურობა, გრძნობა, განცდა, მოქმედება, მოძრაობა და უნივერსალური მსახიობი, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. Დღეს როგორც არასდროს, თეატრისათვის აუცილებელი გახდა საუბარი ერთ უნივერსალურ ენაზე. Ამ პროცესში კი მთავარი ადამიანი მსახიობია, როგორც კომუნიკაციის უნივერსალური საშუალება თეატრსა და მაყურებელს შორის. ერთგვარი მედიატორი, აზრებისა და გრძნობების გადაცემის საუკეთესო საშუალება. Თანამედროვე უახლესი პერიოდის თეატრში ვიზუალურ ეფექტს ტექნოლოგიური პროგრესი ახდენს, ხოლო ემოციურ ეფექტს კვლავ მსახიობი და თამაშის გარდასახვის ხელოვნება. თანამედროვე თეატრი იძულებულია მუდმივი განახლების რეჟიმში არსებობდეს, გამოეთხოვოს ძველს და ერთგვარი ხარკი გაიღოს საკუთარი თავის გადასარჩენად. სათეატრო ხელოვნების სიცოცხლე საუკუნეების განმავლობაში თითქმის ყოველთვის გადარჩენისათვის ბრძოლა იყო და ამ ბრძოლის ველიდან ის დღემდე არ გადის. Თეატრის სიცოცხლის უნარიანობის შესანარჩუნებლად კონკურენციის პირობებში გამოიყენებს იმ იარაღს, რასაც იყენებდა საუკუნეების განმავლობაში და რომელიც მხოლოდ მას გააჩნია. Ეს არის ცოცხალი კომუნიკაცია. ამავდროულად ის ყოველთვის აითვისებს ახალს, რათა გააუმჯობესოს მაყურებელთან კომუნიკაციის ფორმა და დახვეწოს ენა, რომლითაც ის ჯერ კიდევ ცოცხალ ადამიანს ესაუბრება.
Audio წიგნი მზადდება შემეცნებითი საგანმანათლებლო პროექტის რადიო კინოს ფარგლებში. Studia Kotsis, Soko Studios და Diogene 2020-ის ბაზაზე.